მეგობრებო, მე ვარ მარიამი და თქვენ მოხვდით ჩემს არხზე რაბოენიზე. დღეს ვითამაშებთ ამ თამაშს, რომლის სახელი ვერა და ვერ დავიმახსოვრე. დი რაღაცა არის მოკლედ და არ ვიცი, ვერ დავიმახსოვრე. წინა ვიდეოც მიდევს part 1, მაგრამ იმ ვიდეოს part 2, სამწუხაროდ დავკარგი. და ეხა გადავიღებ. ეს არის ჩემი მეგობარი, რომლის არხის სახელიც წინა ვიდეოში დავტოვე. და თუ გაინტერესებთ, გადადით და ნახეთ კომენტარებში. ეხლა შევიდეთ ჩვენ. სანამ შევალთ, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ეს თამაში არის ჩემ ერთ-ერთი ფავორიტი თამაში Roblox-ში და მე Roblox-ში ცოტა ფავორიტი თამაში მაქვს. Hello. ანუ ვინც არ იცით ეს თამაში, გაქვთ ასეთი კოვზები და ნიჩბები, ასევე ეს რა არის ეს? ტომარა, ხო? მგონი ტომარა, ხო? ხო, არ ვიცი. და ასე თხრით, ანუ წარმოიდგინეთ თვითონ ციხეში ხართ და აქ ხალიჩა არის, ამ ხალიჩას გადაწევთ და თხრით ამას. და უნდა ჩახვიდეთ ბოლომდე, აი აქ არის ფოტო წარმოდგენილი. მერე არის გასასვლელი. და ბოლომდე უნდა ჩავთხაროთ, მოკლედ რა იმ გასასვლელამდე. თუ არა და არის მეორე შანსიც, შევაგროვოთ ორი ქაღალდი, ტუალეტის ქაღალდი და ვიყიდოთ რაღაც ბარათი, მერე აქ დავიწყებთ სიარულს და იმ ბარათით გავდივართ სადღაც, მერე იქ ელემენტები უნდა შევაგროვოთ, მაგრამ ეგ ელემენტების შეგროვება არის ძალიან რთული ჩემთვის მაგალითად, იმიტომ რომ უნდა გახვიდე და იქ სად ყიდე პოლიცია დადის და ძალიან მეშინია ხოლმე მე, რომ პოლიციამ არ დაიმიჭიროს. ერთხელ იყო მასე, რომ მე, ანუ მარიამი, ეს ჩემი მეგობარი, ვისთან ერთადაც ეხლა ვთამაშობ და ჩემი და-ძმა ვიყავით რა. და იყიდეს ეს ბარათი და გავიდნენ მოკლედ. ხო და რომ უნდა შეეგროვებინათ ეს რაღაცეები, ელემენტები. მერე რო გავიდნენ ყველანი ერთად, პოლიციამ დაიჭირა და მოკლედ ესენი გავარდნენ თამაშიდან რა, წააგეს თამაში. და მე დავრჩი ისე, მე კიდე ვერ გავდიოდი ყველანი გულშემატკივრობდნენ, აბა მიდი მარი, გადი, გადი მარი და არა, ვერაფრით ვერ გავედი. რატო გადააფარა? ვაიმე. გოგო ჩამოდი. და ეს პოლიცია ასე ღამე დადის. როგორც გითხარით, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი თამაში Roblox-ში. ასევე Murder Mystery და კიდე რა არის? აი, სკოლა რო არის და ზომბები რო დადიან, ეგეც, ოღონდ ძალიან დიდი ხანი არ მithამაშია, რამოდენიმე თვე არ მithამაშია და კიდე Boy is a girl რომ არის. ბიჭების და გოგოების ბრძოლა, ეგეც მიყვარს. ოღონდ ტელეფონში არ მიყვარს, კომპიუტერში მიყვარს. მარიამ, რას აკეთებს? What the fuck? ჩამოდი გოგო. ჩესტი მინდა რომ შემხვდეს. ჰოპა, გათენდა. პოლიციაც დაჯდა თავის კომპიუტერთან. ნეტა რას უყურებს ხოლმე? და ეხლა წავედით ჩავაბაროთ ჩვენი ნივთები, ექსკლუზიური ნივთები. ვაფშე ექსკლუზიური რა შუაში იყო, მაგრამ ოკეი, ჯანდაბას. 15. აუ, ამის თუ ეს არა, მე სხვა მაქვს, ეს მინდა. ამაში 8 ეტევა მე მგონი. რამდენი უნდა 20 უნდა, კაი, ეხლა საჭმელს ვიყიდი. ან მერე ვიყიდი ვაფშე, ხო? ეხლა ისევ გავთხაროთ. ასეთი ფეხები უყენიათ მარიამსაც, ანუ ჩემ მეგობარ მარიამსაც და ჩემ დასაც და ვერ ხვდები რა მოსწონთ ამ ფეხებში. სად ელის დროა ლანჩი. მხოლოდ ერთხელ გვაჭმევენ ამ თამაშში. რა სამწუხაროა. აი ეს კაცი მეზიზღება, ვერ გიტან, ვერ გიტან. რატომ მეზიზღება არ მკითხოთ. ხო გაიგე, ვერ გიტან. ანუ ეხლა გითხრათ რატო. ვიღაც დგას ჩემ წინ და ის ვიღაც აიღებს ამ საჭმელს რა. რაც გვეკუთვნის. მერე მე მივდივარ და ვაჭერ და კი აღარ მაძლევს. მილიარდჯერ უნდა დავაჭერო რომელიცას და ეს კარიც მეზიზღება. იმიტომ რომ მიკეტავენ ხოლმე ამ კარს და მე რომ მიმეშლება. მოკლედ შემოვედით, ეს არის ჩემი მეგობარი მარიამი და გავაგრძელოთ ითხრა. ჩესტი დავატრიალოთ. ჰოთ-დოგი. კაი, ეხა მოკლედ ენერგია აღარ მაქვს და შევჭამოთ ჩვენი ჰოთ-დოგი. და გავაგრძელოთ. გათენდა და მე ისევ ამის ქვეშ ვარ და რატო აფარებ მარიამ, რა გინდა? წავიდეთ ჩავაბაროთ ჩვენი ექსკლუზიური ნივთები. ნახე რა იდიოტი. ჩავაბაროთ 35. ეხა შემიძლია ყიდვა. აუ, ამას ჰოთ-დოგი აქვს. სად არის? მინდა რა ქვია ტომარი. აუ, ამას ასეთი რა დამეწერა? აჰა, დამრჩა 15. რა ვიყიდო? ენერგიის იმიტომ რომ არ აი, წავედი საჭმელი. ერთხელ მეგობრებო, ანუ მე არ ვიცოდი რომ ეგ ნემსი იყო ენერგია. ფუ, დორიტოსი მეზიზღება. ამ თამაშში მეზიზღება. არ ვიცოდი რომ ეგ ნემსი იყო ენერგიის ასამატებლად და ბოლომდე რომ მიმატებდა ენერგიას, ხო და ვიყიდე და ანუ ჩავარჭე, სად ჩავარჭე ოღონდ არ ვიცი და არ მკითხოთ, იმიტომ რომ არ ვიცი მართლა და ვერ გიპასუხებთ. მეგონა რომ ჩემ თავს ვარჭობდი რა, ანუ და მითხრა რომ ასე ენერგიას მოგიმატებსო სულო და მეგონა რომ ჩემ თავს ვარჭობდი მაგ ნემსს რა თამაშში. ხო და არ ვიცი სად ჩავარჭე. მე მგონი მიწაში ჩავარჭე და ვერ მომიმატა ენერგია. და მერე სანამ ჩემმა დამ არ მასწავლა როგორ უნდა ჩამერჭო, მანამდე ვერ ვისწავლე მე თვითონ. იმიტომ რომ ხანსად ჩავარჭობდი, და ეხლაც კარგად არა მაქვს ნასწავლი და ტყუილად რო გადავყარო ის 10 დოლარი, 10 ტუალეტის. მოკლედ 10 ქაღალდი არ მინდა რა, იმიტომ რომ თუ ვერ გავიკეთე რა ჯანდაბად მინდა და მიწაში თუ ჩავრგე კი არა და ჩავარჭე. რა მჭირს დღეს? აბა დავატრიალოთ ჩვენი ჩესტი. ჰოთ-დოგი, აბა რა. გათენდა და წავედით ისევ ჩავაბაროთ. აუ ხალხო, ჩათი არ მაქვს, იცით? ანუ ეს ჩათი მართლა რა ჯანდაბად მინდა ვერ ხვდები, მაგრამ ისე ჩათი ნამდვილად მინდა, მაგრამ მეზარება გახსნა. თან მინდა თან არა რა. და ესე რა ქვია, voice chat-ი არის ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემა. ანუ წარმოგიდგენთ, ერთი 20 კაცი არის თამაშში და ყველა ერთად ლაპარაკობს. და თან მაინც არავის ხმა არ გესმის რას ლაპარაკობს და ანუ რა აზრია. ხო და მეორე მერე ჩათი, ანუ სადაც წერენ. აი რატომ იყო ასე ახლა გეტყვით? აი რო დაცხებენ, გინდ ინდოელი იყოს, გინდ ამერიკელი, გინდ ქართველი, ანუ ვინც გინდა იყოს, რო დაცხებენ ხოლმე ამ ჩატში, დავჯდები და კი არ ვთამაშობ, ვკითხულობ ამ ჩატს. და მიყვარს რა რო ვკითხულობ. აი რო ხოცავენ ერთმანეთს, მაგას ხო რაღაცას ეძახიან. არ ვიცი რას ეძახიან. მე ვერ ვლაპარაკობ რობლოქსის ენაზე ხალხო. კიდევ ერთი ჩესტი. ავახიე მარიამს ყველა ნივთი ავახიე. კაი, დავატრიალოთ ისევ ჩესტი რა, მოკლედ. იმედია არ გაგვწირავს და ვაშლი არ ამგვაქვს. ბურგერი, მესამე ბურგერია. კაი, ვაშლი ვჭამოთ ახლა. ვაიმე ხალხო, 7 წამი დარჩა. აუ, ვერ მივასწრებ. რაღაცას ვაკეთებდი და სო ვეღარ მივასწრებ. პაკა. ლანჩს ვერ დავესწარი სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს, ბევრი საჭმელი მაქვს მაინც. არ ვიდარდოთ. დავხუროთ ეს ახლა. და ჩავხტეთ ჩვენს გვირაბი თუ რა დავუძახო? რავი რაც გინდათ თქვენ ეს დავუძახეთ. მე დავუძახებ. ღრმული კი არა და კაი გვირაბს დავუძახებ მოკლედ რა. მეზარება ეხა ისევ ახალი რამის მოგონება. თან რო უყურებ, მაინც გვირაბი მახსენდება. ვჭამოთ ახლა. და პოლიცია დაიძრა. ისევ ვთხრით და ანუ 10 წამი დარჩა და 10 წამში გათენდება მოკლედ და წავალ ჩავაბარებ ამ რაღაცეებს. გათენდა, წავედი. ჩავაბარო, აბა რამდენს მომცემენ თქვენი აზრით? ისე აქ აწერია, ეგ შეხედეთ აწერია. 29. ოკეი. აუ ეს არ მინდა, იესამისფერი არის მეორე, იმაში 50 ეტევა. ის მინდა რომ ვიყიდო, მაგრამ ჯერ არა. გავაგრძელოთ ისევ თხრა. კიდე მეორე ჩესტი, იე! წავედით, ლანჩის დროა. გზად ჩავაბაროთ. 45. აუ ისევ ვაშლი, კაი რა. დავაგრძელებთ. გამარჯობა პოლიციელო. და უკვე გათენდა და მე ჯერ ნივთები შეგროვებული არ მაქვს. კიდე ჩესტი. კაი, ორი ნივთი სხვა დარჩა. მიხედავთ კიდე ჩესტი. ანუ რა ხდება? დუზი დამიცა. კაი, წავედით. თუ მოგწონთ ეს თამაში, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და კიდე გადავიღებ ჩემს მეგობრებთან და და-ძმასთან ერთად. ეს არ მინდა, ესეც არ მინდა. აუ, არა გაქვთ ასეთი ტომა რა. კაი, ამას ვიყიდი ერთ ჯანდაბას. ჩავხტეთ ისევ. ვაიმე რატო ჩავხტი, ლანჩია ეხლა. წავედით ლანჩზე. აუცილებლად დავდებ ფართ ორს, იმიტომ რომ არ გვეყოფა 15 წუთი. იმიტომ რომ უკვე დღე 7 არის და კიდევ ბევრი დღე იქნება და მაგიტომაც რა. მეც არ მომცა მე? ო, ეხლა მას რას ვუზამ? ბიჭი. აა, მომცა. აი, მე მაპატიეთ დავიბონი. ეხლა მათ დავალებები შევიდნენ, რომ იქნება გქონდით რამე ახალი. კაი, მაინც არ აქვთ, აზრი არა აქვს. სულ ანუ კაი, წავედი. ჩავხტეთ ისევ. ჩვენს გამოქვაბულში. დი დი ვთხაროთ, ვთხაროთ. მოკლედ მეგობრებო, part 1 ასე დასრულდა. აუცილებლად დაილოდეთ part 2-ს, ძალიან მალე დაიდება. აბა პაკა.